ჩვენ ვიწყებთ ჩვენი ვრცელი ისტორიის პირველი ეპიზოდის ჩაწერას. ეს მთლიანი სერია მოიცავს პერიოდს დაახლოებით საუკუნე ნახევარს, იქნება მე-19 საუკუნე მთლიანად და მე-20 საუკუნის ნახევარი. თხრობა დაიწყება ფრანგული რევოლუციიდან, მოვლენიდან, რომელმაც შეცვალა მთლიანად მსოფლიო სამყარო. თვითონ რევოლუციის დროს ახალი ათვლის სისტემაც კი შემოიღეს, შეცვალეს კალენდარი, საერთოდ საწყის წერტილად შეიძლება აღებული იქნას სწორედ ეს პერიოდი და რაც თავარია ეს იყო სრულიად თვისობრივად სხვა მოვლენა, დამატებული ამას თავისი ინდუსტრიული რევოლუციის ფაზა. ამიტომ ეს არის საინტერესო ჩვენი ისტორიის, ამ ვრცელი ისტორიის შინაარსი გახლავთ სწორედ ის და დანიშნულება, რომ ჩვენ გინდა დღევანდელი მოვლენები დღეს რა ისტორიულ პერიოდში ცხოვრობთ, ახსნათ სწორედ იმითი, თუ რა წარსული განაპირობებს დღევანდელობას და ეს არის სწორედ ეს პერიოდი მე-18 საუკუნის ბოლოდან მე-19 საუკუნე და ამაზე ვილაპარაკებთ ჩვენ ორნი, მე გურამ ნიკოლაშვილი და თორნიკე შარაშეინძე, ორივე პროფესიით ისტორიკოსები ვართ და სხვადასხვა საქმით ვართ დაკავებული, მაგრამ ამ შემთხვევაში შევეცდებით მე დავეხმარო თორნიკეს, მოგვიყვეს ის ისტორია, რომელიც მან კარგად იცის, რომელზეც არაერთი წიგნი აქვს დაწერილი და თანდათანობით შეიძლება ეს ეპიზოდები ერთმანეთში გადადიოდეს, მაგრამ ვფიქრობ საინტერესო საყურებელი იქნება. ფრანგული რევოლუცია ყველა მიცის, არის ძალიან მნიშვნელოვანი და მან შვა მთავარი გმირი ალბათ თანამედროვე ისტორიის, ეს არის ნაპოლეონ ბონაპარტე და ჩვენი პირველი ეპიზოდი იქნება მთლიანად დათმობილი მასზე. ნაპოლეონი როგორ შეიძლება დეტალებში რო არ შევიდეთ, მისი როლი ამ ისტორიის დასაწყისში აღწეროთ. დავიწყოთ ემეთი რომ ესე იგი რევოლუციამ რა შეძინა საფრანგეთს, რა მონაპოვარი მისცა, ეს იყო თანასწორობა. რაც მანამდე იყო წარმოუდგენელი ყველგან. მათ შორის რა თქმა უნდა ევროპაში. თანასწორობის წყალობით ძალიან ბევრ ნიჭიერ ადამიანს მიეცა დაწინაურების შანსი, ნიჭიერ ადამიანს, რომელსაც რევოლუციამდე ამის შანსი არ ჰქონდა, იმიტომ რომ იქამდე რამეს რომ მიგიღწია ჯარში ან სახელმწიფო სამსახურში უნდა ყოფილიყო არისტოკრატული წარმოშობის. და ძალიან ბევრი მათ შორის ნიჭიერი სამხედრო საფრანგეთში დაწინაურდა, უამრავი ბრწყინვალე გენერალი გამოჩნდა, ერთ-ერთი ბრწყინვალე გენერალი იყო ნაპოლეონი, რომელსაც მერე აღმოჩნდა არა მხოლოდ სამხედრო ნიჭი, არამედ სხვა ბევრი ნიჭიც. ეს ძალიან ხშირად დავიწყდებათ ხოლმე, მათ შორის სახელმწიფო მართვის ნიჭი. და ამის წყალობით ის ძალაუფლება ჩაიგდებს ხელში 1799 წელს 30 წლის ასაკში წარმოიდგინე კორსიკაში დაბადებული საკმაოდ უბრალო ოჯახში ადამიანი, კორსიკა საერთოდ საფრანგეთის შემადგენლობაში ძალიან დიდხანს არ იყო, ნაპოლეონის დაბადებამდე რაღაც 2 კვირით ადრე შევიდა საფრანგეთის შემადგენლობაში და უცებ საფრანგეთი ჩაიგდო მთლიანად ხელში აი ამ კაცმა. და რა თქმა უნდა, რომ არა რევოლუცია, ეს იყო შეუძლებელი და თავიდან სხვა შორის მას ჰქონდა საკმაოდ სერიოზული ლეგიტიმაციის პრობლემები. იმიტომ რომ ჯერ ერთი რომ ევროპა ვერ შეეგუა საფრანგეთში ამ რევოლუციას და მის დამარცხებას შეეცადნენ და ჯარები გაგზავნეს ევროპის სახელმწიფოებმა საფრანგეთში, ვერ დაამარცხეს საფრანგეთის რევოლუცია ვერანაირად, იმიტომ რომ საფრანგეთს ამ დროს არა მხოლოდ უამრავი ნიჭიერი გენერალი ყავს რევოლუციის წყალობით, ვინც ისე თქვათ გამოიზარდნენ და უცებ დაწინაურდნენ, ამან საფრანგეთს გააჩნია კიდევ ერთი დიდი უპირატესობა, მასობრივი არმია. ამ რახან საფრანგეთში თანასწორობა რევოლუციის წყალობით საფრანგეთში არ ეშინიათ გაიწვიონ ღარიბი ადამიანები მათ იარაღი მისცენ ხელში. ევროპის სხვა სახელმწიფოებში, როგორც იყო იგივე პრუსია თუ ავსტრია, ამას ერიდებოდნენ, რომ ხა გლეხს რომ იცე იარაღი ხელში, შენ არ შემოგიტრიალოს. ამიტომაც იქ ესე მასობრივად ჯარში ხალხი არ მიყავდა. საფრანგეთში ეს პრობლემა გაქრა. წაიყვანეს ხალხი მასობრივად ჯარში. და მოკლედ მოიპოვა ტექნოლოგიური უპირატესობა. ეხლა შენ ახსენე ევროპის სახელმწიფოები და მნიშვნელოვანია რომ ჩვენი მსმენელი, ვინც შეიძლება ცოტა არ იცოდეს ესე ღრმად ეს იმდროინდელი პერიპეტიები, რაღაცნაირად მოუყვეთ რანაირი იყო მაშინ ეს ევროპა. აი როცა ჩვენ ვლაპარაკობთ ევროპაზე, ამ შემთხვევაში ეს არის მთავარი ცივილიზაციური მიზიდულობის წერტილი და ათვლის წერტილი ჩვენთვის. რანაირია ეს ევროპა? არა, მოწყობის თვალსაზრისით ვინ არიან დიდი სახელმწიფოები, მათ შორის დამოკიდებულება, დინასტიები, როგორ იმართება, ამიტომ რომ ახმა არის რომ რაღაც ეროვნულია ხოლმე ეს დინასტიები და საბოლოო ჯამში არის რაღაც დინასტიები, რომლებიც სხვადასხვა ტახტზე მეფობენ. და ეს ძალთა ბალანსი როგორ არის, რაც ჩდება უცებ ესეთი არამონარქიული საფრანგეთი, მე თავის ნაპოლეონით, რომელიც საბოლოო ჯამში იმპერატორიც ხდება, შეაქვს უკვე სრულიად თვისობრივად სხვა მომენტები. ევროპაში ამ დროს გვაქვს 5 დიდი სახელმწიფო. ისინი მართავენ არა მხოლოდ ევროპას, არამედ მთელ დანარჩენ მსოფლიოს, იმიტომ მთელი დანარჩენი მსოფლიო არის ჩამორჩენილი, თითქმის ყველა არის ამ ევროპული სახელმწიფოების კოლონიები. ინგლისი ყველაზე ძლიერი, საფრანგეთი ძალიან ძლიერი, პრუსია,
შედარებით სუსტი ამ ხუთეულში, ავსტრიის იმპერია, რუსეთის იმპერია, დინასტიებია ყველგან, ბურბონები იყო რევოლუციამდე საფრანგეთში, რომანოვები რუსეთში, ჰაბსბურგები ავსტრიაში, ჰოჰენცოლერნები პრუსიაში, ინგლისი კონსტიტუციური მონარქია უკვე. და ძალიან საინტერესოა, ახლა ვახსენე ეს ტერმინი დიდი სახელმწიფო, რომლებიც ესე ვთქვათ, განკარგავენ მსოფლიოს. ეხლა ვინ არის ეს დიდი სახელმწიფოები, რა გამოვარჩევთ მათ? მოდი პარალელი გავავლოთ ახალ სიტუაციასთან. ეხლა სამი დიდი სახელმწიფოა მსოფლიოში, ჩინეთი, ამერიკა, რუსეთი და რა გამოვარჩევთ მათ? მათ შეუძლიათ ომის წარმოება, აქვთ ომის ესე ვთქვათ, საშუალებას და პოლიტიკური ნებაც და ეს სამიწყვეტს რეალურად მსოფლიოში ყველაფერს ევროკავშირის სახელმწიფოები ბევრს ურაფეს, იმიტომ რომ მათ ომის წარმოების არც საშუალება გააჩნიათ პოლიტიკური ნება და ამიტომაცაა რომ დღეს ახლა თუნდაც უკრაინის კონფლიქტში გაამწყვეტი სიტყვა ევროკავშირს მაინდამაინც არ ეთქმის, ხო? და მაშინ ესე იგი ეს ხუთი სახელმწიფო წყვეტს ყველაფერს სწორედ ამ მიზეზის გამო. ძლიერია ყველაზე მეტად ინგლისი. რატომ? წამოვიდგინოთ, რომ ეს არის რაღაც გაგებით კომბინაცია თანამედროვე ჩინეთის და თანამედროვე ამერიკის. თანამედროვე ჩინეთის, იმიტომ რომ თითქმის ყველაფერი ხარისხიანი და თან შედარებით იაფი იწარმოება ინგლისში, იმიტომ რომ კოლონიებიდან ეზიდება ნედლეულს და ინგლისში ფანტასტიკურად არის აწყობილი ინდუსტრია, იმიტომ რომ მოხდა უკვე ინდუსტრიული რევოლუცია და მრეწველობა ყვავის. და მეორე არის ის, რომ მის ხელში არის გირვანკა სტერლინგი, მაშინდელი მსოფლიოს მთავარი ვალუტა, რომელიც კიდევ უფრო უკონკურენტოა, ვიდრე ეხანდელი დოლარი. დოლარს დონეზე თქო უნდა ეხა ევრო უწევს კონკურენციას, ეხა ჩინელები ცდილობენ, რომ თავიანთი ვალუტა ნელ-ნელა ესე თქვა გააძლიერონ და ეს ვალუტა იუანი იქცეს დოლარის კონკურენტად, მაშინ გირვანკა სტერლინგს კონკურენტი არ გააჩნია. მაშინდელი გირვანკა სტერლინგი 1800 წლის უტოლდება დღევანდელ $2500. ნუ გასაგებია მე ინფლაცია მოხდა, ხო? და ინგლისს გააჩნია უძლიერესი ფლოტი მსოფლიოში, ამ ფლოტის მეშვეობით თავის თავს იცავს როგორც კუნძული ძალიან ეფექტურად და მისი კოლონიების დაცული და მიუწვდომელია. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. კოლონიების კონტროლი, ზღვის კონტროლის მეშვეობით. და მე როცა ნაპოლეონი ებრძვის ინგლისს, აი სწორედ აქ უჭირს, ვერ მიუდგა ვერანაირად სხვაზე ინგლისს. განამწყვეტი ბრძოლა 1805 წელს ნაპოლეონმა წააგო ინგლისთან ზღვაზე, ტრაფალგარის ბრძოლა, სადაც ნელსონმა გაანადგურა ფრანგების ფლოტი, თუმცა თვითონ დაიღუპა სხვა შორის ამ ბრძოლაში. ნუ დღემდე დაობენ იმაზე, ნაპოლეონმა ხო არ გაუშვა ხელიდან ძალიან სერიოზული შანსი, რომ გაეკეთებია წყალქვეშა ნავები და ისე დაემარცხებია ეს ბრიტანული ფლოტი. და წყალქვეშა ნავის პროექტი მას შესთავაზა ამერიკელმა ფულტონმა 1800 წელს გააკეთეს კიდევაც საფრანგეთში დაამზადეს პირველი ეგზემპლარი სასიგნალო ნიმუში დაარქვეს ნაუტილუსი, აქედან მოდის კაპიტანი ნემოს ცნობილი წყალქვეშა ნავის სახელი. გამოსცადეს, მაგრამ ნაპოლეონმა თქვა, რომ ეხა სანამ ეხა ეს რაღაცას გააკეთებს, რამდენი ეგეთი ნაუტილუსი უნდა შექმნა, რომ რამე დავაკლო ინგლისის ფლოტსო, ეხა რაში იყო, ესე ვთქვათ, თავარი ძალა ამ იმის წყალქვეშა ნავის, რომელიც გააკეთეს, ნაღმები უნდა გადაეტანა და ნაღმებით უნდა გაინადგურებიათ ინგლისელებისთვის ხომალდებით, მაგრამ ნაპოლეონმა საბოლოო ჯამში არ მიიღო ეს სერიოზულად და გააწყვეტა, რომ ზღვაზე გაიმართა ჩვეულებრივი ბრძოლა ინგლისელებისთვის, ნუ იქ წააგო, როგორც ვიცით. და როცა არ გამოვიდა ზღვაზე ინგლისელების დამარცხება, მერე მოგვიანებით ამ ტრაფალგარიდან დაახლოებით 1 წლის შემდეგ 1806 წელს თავის ერთ-ერთი სერიოზული ბრწყინვალე გამარჯვების შემდეგ, პრუსიაზე გამარჯვების შემდეგ, მან ინგლისს დაადო ეკონომიკური სანქციები. გამოუცხადა კონტინენტური ბლოკადა, ანუ თითქმის ყველას ევროპაში, ვის იყო მისი გავლენის ქვეშ, აუგრძალა ინგლისთან ვაჭრობა როგორც ასეთი, რომ ეკონომიკურად მოეხრჩო ინგლისი. აი ეს და მოგვიანებით გადავხტები ხა ცოტა დინამიურად იყოს ჩვენი მსჯელობა დინამიური. მოგვიანებით ის იწყებს ომს რუსეთის წინააღმდეგ 1812 წელს, რომელსაც შეეწირება კიდევაც მთელი მისი იმპერია. თავარი მიზეზი ამ ომის რუსეთის ლაშქრობის არის ის, რომ რუსეთი იდეაში არის ამ დროს ნაპოლეონის მოკავშირე და უნდა იცავდეს ინგლისის წინააღმდეგ სანქციებს არის მიერთებული, neicavdes კონტინენტური ბლოკადის წესებს, მაგრამ რუსეთი ჩუმად არ ღვევს ამ კონტინენტურ ბლოკადას, ანუ თანამედროვე ტერმინოლოგია რო გამოვიყენოთ, ეხმარება ინგლისს სანქციების გვერდისავლაში. და არ ღვევს რატო? იმიტომ რომ უკონკურენტოა ინგლისური საქონელი, იმიტომ რომ მაინც კონტრაბანდა არსებობს, მაინც ჭირდებათ, იმიტომ რომ თუ ინგლისს მოკვეთავ ევროპის ბაზრიდან, ესე რომ ვთქვათ, რითი უნდა ჩაანაცვლო?
გაუჭირდა ყველას ძალიან ჩანაცვლება ინგლისური პროდუქციის. ნაპოლეონის კი ჩუმად ყიდულობდა ინგლისისგან პროდუქციას, როგორც გაიგო. ძალიან გავს ეს დღევანდელ ამბავში. კი, ზუსტად. ჩინეთის და რუსეთის მიმართ, ანუ ენერგომატარებლები ისევ რუსეთიდან, ჩინეთიდან პროდუქცია, ანუ პრაქტიკულად შეუძლებელია. ჩინეთი არ არის ერთებული სანქციები რუსეთის წინააღმდეგ, არ დავივიწყოთ ისიც, მაგრამ ირკვევა, რომ ძალიან ბევრი მათ შორის ევროპაში ხა თურმე ჩუმჩუმად რუსეთთან ვაჭრობს, ხო რაღაცეებზე ჩვეულებრივად. ხო და იმიტომ რომ ნახა შევადარო ჩვენ თანამედროვე რუსეთი ახლა არ არის ისეთი ეკონომიკური გიგანტი როგორც მაშინდელი ინგლისი და მაშინდელი ინგლისის მოკვეთა და იზოლაცია თქო უნდა კიდევ უფრო რთული ამოცანა იყო და კონტრაბანდაც ცხადია ყვაოდა შექონდა ზღვებიდან პორტებში ინგლისური საქონელი საფრანგეთი ებრძოდა პროპაგანდას ესე თქვა ჩამოართვდა ხოლმე კონტრაბანდისტებს რაღაც საქონელს წვავდა იქვე დემონსტრაციულად მაგრამ ნუ მაინც ჭირდა ძალიან ბრძოლა ინგლისის კონტრაბანდასთან ერთ-ერთი ადამიანი რომელიც შეეწირა ამ ინგლისის ესე თქვა კონტრაბანდას ინგლისთან ვაჭრობას იყო რომის პაპი 1809 წელს ნაპოლეონმა რომის პაპი დააპატიმრა საერთოდ მისი სამფლობელო მიუერთა საფრანგეთის იმპერიას იმიტომ რომ რომის პაპი არ ეთანხმებოდა ინგლისის წინააღმდეგ სანქციებს და ბევრ რამეში წინააღმდეგობდა ნაპოლეონს და ეს ის პაპია სწორედ რომელიც ნაპოლეონმა 1804 წელს ჩაიყვანა საფრანგეთში როცა მოხდა მისი კორონაცია იმპერატორად და კი არ დაადგმევინე თვითონ ამ პაპს თავის თავზე გვირგვინი. თვითონ დაიდგა გვირგვინი. პაპის თანდასწრებით თვითონ დაიდგა გვირგვინი. და მე დაადგა ჟოზეფინას გვირგვინი დემონსტრაციულად, რომ ეს ჩემი გვირგვინი, ჩემი მონოპოვარი პაპი იქვე იყო. კურთხევა მისცა ლეგიტიმაცია მისცა პაპმა ამგვარად. იცი რა პასაჟია საინტერესო, ანუ ნაპოლეონი რატო გადაწყვეტს, რომ თქვა ისე იმპერია და გვირგვინი შეიმოსოს, ანუ პრაქტიკულად გარკვეულ დინასტიას უდებს ის სათავეს რესპუბლიკური წიაღში აღზევებული ჩვეულებრივი არა დიდგვაროვნული წარმომავლობის ადამიანი და რა არის მისი მთავარი მამოძრავებელი და იდეა. ხა ჩვენ მაგალითად ვიცით სოციალისტური რევოლუციების იდეა იყო რომ მთელი მოწყობა იდეოლოგიური ყველა ქვეყნის უნდა შეცვლილიყო და ეს იყო რაღაც პროლეტარიატის დიქტატურა ეს თქვა. ანუ იდეოლოგიური მამოძრავებელი ქონდა და ნაპოლეონის ეს ექსპანსიონიზმი მისი იმპერიის გაფართოება რა იყო მთავარი მამოძრავებელი იდეა და მისი ის საგანი რატომაც ინგლისს უპირისპირდებოდა. პირველი ესე თქვა ინგლისის დამარცხების ამოცანა, მთავარი ამოცანა საფრანგეთის და მეორე საფრანგეთის გავლენის გავრცელება მთელ ევროპაზე და ნაპოლეონს აშკარად სურდა რომ ევროპაზე გაევრცელებინა ფრანგული მოდელი შეიძლება ესე ითქვას, არა მხოლოდ დაეპყრო ევროპა, არამედ გაევრცელებინა იქ მათ შორის ნაპოლეონის კოდექსი, რომელიც იყო ძალიან პროგრესული იმ დროისთვის, იმიტომ რომ ის გულისხმობდა თანასწორობას, ის გულისხმობდა ასევე უფლებას კერპსაკუთრებაზე და მოხდა კიდევაც გავრცელება ძალიან ბევრგან ევროპაში ნაპოლეონის კოდექსის, მან გაავრცელა ასევე ევროპაში აი ეს მეტრიკული სისტემა, რომელიც შემოიღო ფრანგულმა რევოლუციამ, რომელიც ძალიან ამარტივებს საქმეს და ჩვენ ამას მიჩვეულები ვართ სანტიმეტრი, მილიმეტრი, მეტრი, ანუ ათობით, ხო, ძალიან მარტივი კილომეტრი. მაშინ როცა ხა ინგლისში და ამერიკაში სიტყვაზე და კიდევ ბევრგან მათ შორის პირველ რიგში ინგლისის ყოფილ კოლონიებში დარჩენილი ეს ძველი ჩვენთვის ძალიან რთული სისტემა გირვანქების, მილების, ფუტების და ასე შემდეგ, რაც ვერ გაიგებდა ლოგიკითაა აწყობილი. ნაპოლეონმა გაამარტივა ცხოვრება შეიძლება ითქვას. და ეს დეციმალური სისტემა დაანერგა და პრაქტიკულად რაც ერთიანი სისტემა ნიშნავს, რომ უადვილდება სხვადასხვა ძალიან ჭრელ ტერიტორიებს, გაცვლა, ურთიერთობა და აი იმპერიის ეს თვალსაჩინო დიდი ნაბიჯი გადადგა, იმიტომ რომ საფრანგეთში მე მგონი 80% ერთმანეთის არ ესმოდა. ნუ დიალექტები ეს ნაპოლეონამდე დაიწყო, მაგრამ მანამ შეუწყო ხელი ცხადია. მანაც შეუწყო ხელი, ესე თქვა, კარგი ფრანგული ჩამოყალიბებას. კიდევ ერთი მომენტი იყო, მას ჰქონდა ლეგიტიმაციის პრობლემა, როგორც თავიდან თქვით, როცა დაიდგა იმპერატორის გვირგვინი, ესე თქვა, ეს პრობლემა შედარებით, ესე თქვა, განელდა. ებრძოდნენ ძალიან სერიოზულად მას, განსაკუთრებით ებრძოდნენ ძველი რეჟიმის, მეფის რეჟიმის მომხრეები და მათ უკან ინგლისელები იდნენ. ინგლისი ცდილობდა ნაპოლეონის ლიკვიდაციას, ტერაქტი მოუწყო მას ერთხელ 1800 წელს. ბომბი დაუდო პარიზში, ნაპოლეონმა წამით გაასრო ამ ბომბს, ცოტა გვიანაფეთდა და გადარჩა ამის წყალობით. შემდეგ ინგლისი რაღაც პერიოდი ინგლისსა და საფრანგეთის შორის მშვიდობაა და ინგლისელებს იმედია რომ მშვიდობას თავის ინტერესებში გამოიყენებენ. მაგრამ ნაპოლეონმა გამოიყენა პირიქით საფრანგეთის ინტერესებში. ამ მშვიდობის პერიოდში არ დაუშვა საფრანგეთის ტერიტორიაზე მან ინგლისური პროდუქცია, ანუ რაღაც დონეზე სანქციები მაშინაც დაადო, სამაგიეროდ დაუშვა საფრანგეთში ინგლისელი ტურისტები რომ მათ ბევრი ფული ეხარჯათ, პლუს ამას იმ პერიოდში ნაპოლეონმა რამდენიმე ტერიტორია საფრანგეთს მიუერთა და ინგლისელები მიხვდნენ რომ დრო მუშაობდა საფრანგეთში, არ მუშაობდა მათზე, შესაბამისად დაიწყო ხელახლა მათ შორის ომი.
ანუ საინტერესო შორის რა არის აქ? თვითონ ამ დროს ამ პერიოდში ნაპოლეონი აქეთ ომს არავის იქვის არ უცხადებს. მას უცხადებენ აქეთ ომს სხვა სახელმწიფოები, ძირითადად ინგლისის მიერ წაკეზებულები და ინგლისი, როდესაც აკეზებს სხვებს ნაპოლეონის წინააღმდეგ, სხვებს აფინანსებს. ანუ პრუსია, ავსტრია, რუსეთი ეს სამი დიდი სახელმწიფო, როცა ომობს ნაპოლეონის წინააღმდეგ, ომობენ ძირითადად სულ ინგლისელების ფულით. ინგლისს ეს ძალიან დიდი ფული უჯდება. დათვლილი არის წელიწადში უჯდებოდა ეს სამხედრო კამპანია ნაპოლეონის წინააღმდეგ თავისი მუშუბოს, ანუ ეკონომიკის რაღაც 10%. და როცა დამთავრდა მე ნაპოლეონთან ომები საბოლოოდ ვატერლოუს ბრძოლის შემდეგ, ინგლისს ჰქონდა უზამაზარი ვალი თავისი მუშუბოს 180%, მაგრამ გაკაჩა ეს ყველაფერი იმის წყალობით, რომ გირვანქა სტერლინგი ჰქონდა. სოფლიო ვალუტას აკონტროლებდა და საიმედო ფინანსური სისტემა ჰქონდა ძალიან და ყველა ისევ მაინც ასე თუ ისე არჩევდა, რომ ესე თქვა ინგლისისთვის მიენდო თავისი ფული. რახან საერთაშორისო ვაჭრობა საბანკო სისტემა იყო მისი, მან მერე მოახერხა კოლონიების თუ სხვა მექანიზმების გამოყენებით აი ამ დეფიციტის აღმოფხვრა, მაგრამ როგორც ჩანს, მანამდე ეს პროქსი ომი თანამედროვე სიტყვა რაც არის, ეს დამახასიათებელი იყო უკვე გამოჩნდა, ანუ სახელმწიფოს პირდაპირ კი არ ეომებოდა რაღაც ინტერესის გამო, როგორც თავის დროზე ინგლისი და საფრანგეთი ხო, თქვა ტერიტორიების გამო ომობდნენ 100 წლის და მეტი ხნის განმავლობაში. არამედ ეს არის წაქეზებით იმასაც გარკვეული ინტერესი გააჩნია, მაგრამ ამის უკან დგას კიდევ უფრო დიდი ინტერესი. აი ამ კონტექსტში ზუსტად იგივე პერიოდში თქვა რუსეთში ხდება იმპერატორის მკვლელობა. შეიძლება ეს იყოს რაღაც დაკავშირებული და მიბმული გარკვეულწილად აი ზურგს უკან არსებულ ინტერესს. პირდაპირ მტკიცებულება არ არსებობს, რომ ამის უკან ინგლისელები იდგნენ, მაგრამ ლოგიკურია, რომ ველოდოთ, რომ ინგლისელებმა ქნეს ეს ამბავი. საქმე რაში არის, ამ პერიოდში პავლე იმპერატორი რუსეთის გადაიხრება საფრანგეთის მხარეს, ნაპოლეონის მოკავშირე ხდება და ძალიან მალე მას ამის გამო კლავენ. და როცა ნაპოლეონი გაიგებს ამას, აღმოხდება, რომ ინგლისელებმა ამაცილეს პარიზში, ანუ ტერაქტი რომ მოუწყვეს ააცილეს, მაგრამ მომარტყეს პეტერბურგში. აი ესე თქო პირდაპირ ეს სიტყვები. ანუ მას ეჭვიარეპარებოდა, რომ ამის უკან ინგლისელები იდგნენ. მოგვიანებით ისე და ისე, როცა ხელახლა იწყება საფრანგეთსა და ინგლისის შორის ომი, კიდევ ერთხელ ცდილობენ ინგლისელები ნაპოლეონის მოკლას, მის დამხობას და ამ საქმეში ცხადია გამოიყენებენ, ჩაითრებენ ძველი ხელისუფლების, მეფის ხელისუფლების მომხრეებს, სერიოზული შეთქმულება ძალიან მომწიფდება ნაპოლეონის წინააღმდეგ, შეთქმულებას გახსნის მაშინდელი ფრანგული პოლიცია და როცა ნაპოლეონი გაიგებს, რომ მის მოკლას აპირებენ, გამოვა ესე თქვა წყობილებიდან და ამ დროს მას ტალეირანი ეუბნება გენერალურ ფრაზას. საგარეო მინისტრი მისი ეუბნება, რომ როგორ ჩანს ბურბონებს, ანუ მეფის ესე თქვა ოჯახს, დინასტიას, საფრანგეთის ბურბონებს მიაჩნიათ, რომ თქვენი სისხლი მათი სისხლივით ძვირფასი არ არის. აი გენიალური ფრაზაა, ძალიან ახასიათებს ეხლანდელ სიტუაციასაც სოფლიოში და მაშინდელსაც, რაც გულისხმობ ეხლა ჩვენ ვინ უყურებს ამდენი ადამიანი ხოცება პალესტინაში, ხო? ნაკლებად. ვინ უყურებს ეხლა ამდენი ადამიანი დაიხოცა მეორე მსოფლიო ომში, ჩინეთში, ევროპაში ამდენი დაიხოცა, ვიცით, რამდენი ებრაელი შეეწირა ჰოლოკოსტს, ვიცით. აი ხა ჩინელები რამდენი დახოცეს, არ ვიცით. მანამდე რამდენი კონგოელი გაწყვიტეს ბელგიელებმა, ვიცით? არ ვიცით, არ ინტერესებს. მაგალითად ავღანეთში ნატოს და ამერიკის და მოკავშირეების ეხლა ფორუმზე იყო ხო ამაზე ლაპარაკი, ერთეულის სიზუსტით არის აღრიცხული, რამდენი არის მსხვერპლი დასავლური კამპანიების დროს. დასავლჯითა დასავლეთის მხრიდან. ხო, ცხადია, ზუსტად იციან. მაგაშია საქმე. რა და როგორ. ეს დაახლოებით რაც შენ თქვი, რაღაც 1803 წელს ხდება და ეს ფაქტორებმა როგორ განაპირობა. ანუ იმპერატორად კურთხევა ეს იყო ერთწილად სწორედ აი ამ ფრაზაზე დაყრდნობით მინიშნება, რომ არა ყველა სისხლი თანაბარია და მე საერთოდ ახალი დინასტია დავიწყებ თუ გარკვეული უკან დახევა, იმიტომ რომ ის აკონტროლებს ტერიტორიებს, სადაც დინასტიები არ შეცვლა, ხო, რაც ომები მოიგო პრუსიის თუ სხვათა წინააღმდეგ და პირიქით ეს სიგნალიც იყო, სიგნალი იყო იმათ, ესე თქვა, იმათვისაც, ვინც მიიჩნევდა, რომ იქნებ საფრანგეთში შეიძლება დაბრუნებულიყო ძველი დინასტია. მან თქვა, რომ მორჩა ყველაფერი. ეხლა ჩემი დინასტიაა საფრანგეთში, ბონაპარტე. ხო, და ეს დინასტიის დაფუძნება, ესე ვთქვათ, რა, ანუ ისევ მონარქისტული წყობის გარკვეულწილად მიღება და ეს სინთეზი რა არის, უკან დახევა რაღაც იდეალებისგან? უკან დახევა იდეალებისგან კი, ასე გამოდის, ერთი მხრივ, უკან დახევა იდეალებისგან, მაგრამ რევოლუცია ამით შეიძლება ითქვას საბოლოოდ მოსპო, თუმცა შეინარჩუნა რევოლუციის რამდენიმე კარგი მონოპოვარი, მისი გამოხატულებაც არის ნაპოლეონის კოდექსი და კიდე ერთი რაღაცა არ უნდა დავიწყოთ, ნაპოლეონი კორსიკელია. და მისთვის ოჯახს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ამ მხრივ ძალიან გავს კორსიკა ალბათ, კორსიკური მენტალიტეტი, სიცილიური მენტალიტეტი. ჯერ ოჯახი, მერე სხვა ყველაფერი. ამიტომაც იყო, როცა მერე თითქმის მთელი ევროპა დაიპყრო, თავისი ძმები დასვა მეფეებად. ერთი ჰოლანდიაში, ერთი ესპანეთში. იმიტომ რომ საკუეტება ქონდა ოჯახი და მერე დანარჩენი ყველაფერი. ხო და აქ ერთი მომენტია კიდე, როცა ეს საქმე გახსნეს მის წინააღმდეგ,
მან დაახრეტინა ერთი უდანაშაულო ადამიანი, რომელიც იყო მეფის ოჯახის წევრი, საფრანგეთის მეფის ოჯახის წევრი, შეიძლება ითქვას ახლოვათესავი, ენგიენის ჰერცოგი, პრინცი. ჩამოიყვანა ბადენის სამეფოდან, პოლიცია ფრანგული გადავიდა ბადენში, ჩამოიყვანეს დახვრიტეს. აღმოჩნდა უდანაშაულო იყო და სწორედ ამ დროს ითქვა გენიალური კიდევ ერთი ფრაზა, მისი ავტორი დღემდე არა ზუსტად ცნობილი, ზოგი თვითონ ნაპოლეონს მიაწერს, ზოგი ტალეიანს, ზოგი ფუშეს, რომ ეს იყო დანაშაულზე ვარესი, ეს იყო შეცდომა. ამან ესე თქვა, ააგორა ნაპოლეონის წინააღმდეგ ამ ფაქტმა, უდანაშაულო ადამიანის დახვრეტამ, კამპანია მთელი ევროპის მასშტაბით, ძალიან ბევრი ესე თქვა, აღშფოთდა გულწრფელად და ყველაზე უფრო აღშფოთებული წერილი და პროტესტი მივიდა ნაპოლეონთან პეტერბურგიდან. ალექსანდრემ იმპერატორმა აღშფოთებული წერილი მისწერა. ნაპოლეონმა უპასუხა ძალიან მწარე და დამცინავი წერილით, სადაც მიანიშნა, რომ შენ მამის კვლელი ხარო. საქმე რაშია, როცა რუსეთის იმპერატორი პავლე მოკლეს, ამის შესახებ წინასწარ საქმის კურსში იყო მისი შვილი ალექსანდრე, რომელიც მერე ტახტზე ავიდა. და წერილში ეწერა, რომ ეხლა იცით რაშია საქმე? ეს ადამიანი დახვრიტეს, იმიტომ რომ ეჭვმიტანილი იყო ნაპოლეონზე თავდასხმის მომზადებაში და შეთქმულებაში და თქვენ ჩემო ბატონო იმპერატორი ალექსანდრემ რო იცოდეთ მამა თქვენის მკვლელების ადგილსამყოფელი, მათ თქვენ რა არ დაპატიმრებითო? ამ დროს ეხლა ალექსანდრემ არ მხოლოდ იცოდა მისი მკვლელების, მამამისის მკვლელების ადგილსამყოფელი და ვინაობაც. გვერდზე ყავდა, გვერდით ყავდა იქვე, ხო? ანუ პირდაპირ დიპლომატიური ენით უთხრეს, რომ შენ ხარ მამის მკვლელი. ალექსანდრე გამწარდა ძალიან წერილის მიღების შემდეგ, ამ წერილის მიღების შემდეგ როგორც ჩანს საბოლოოდ გადაწყვიტა, რომ ჩართული იყო ომში ნაპოლეონის წინააღმდეგ. და ეს რატოა მნიშვნელოვანი? ნაპოლეონი ამ დროს ემზადება, რომ ჯარი გადასხას ინგლისში, არ აინტერესებს არც საფრანგეთი, არც ხვები და ამ დროს გაიგებს, რომ მის წინააღმდეგ გამოიყვანეს ჯარი რუსებმაც და ავსტრიელებმაც და ისინი ყავს დასამარცხებელი. ისევ და ისევ ინგლისელები ომობენ სხვისი ხელით, იმიტომ რომ ბევრი ფული გააჩნიათ. ინგლისელები ძალიან დიდი ხნით ადრე მიხვდნენ ერთ ჭეშმარიტებას, რომ კონტინენტზე ომი ძალიან ხარჯიანი და ეფექტური იყო. ანუ ინგლისელი ჯარისკაცი დაახლოებით ისევე ეფექტურია, როგორც ფრანგიან გერმანელი ჯარისკაცი. და სამაგიეროდ ინგლისელი ჯარისკაცი მარტივად ერევა იქ და ავსტრალიელებს, ინდუელებს, აფრიკელებს. ჩადი და 1000 ინგლისელით დაიპყარი, რა ვიცი, ტერიტორიები ავსტრალიაში, აფრიკაში, ინდოეთში გაცილებით ეფექტურია. და ამიტომაც კოლონიები შექმნეს ამის წყალობით და კონტინენტზე აღარ ომობენ და ნაპოლეონი გამოჩნდა. ეზარებათ მასთან ომი, ხო, რთულია იციან მასთან ომი, ამიტომაც მიეცი ფული სხვებს და იუმონ და სხვებიც დაიძრენ ჯარებით ნაპოლეონის წინააღმდეგ. აქ ნაპოლეონი იყენებს ჰიბრიდულ ომს, თანამედროვე ტერმინოლოგია რო გამოვიყენოთ. ის წავიდა მთელი სისწრაფით, თავისი არმიით წავიდა ჯერ ავსტრიის გასაამგებლებლად, ავსტრიული არმიის, რომ მოესწრო ავსტრიის გაამგებლება, სანამ მათ რუსები შეუერთდებოდნენ. ავსტრიელებმა დაინახეს, რომ უზარმაზარი ნაპოლეონის არმია მიიწევს, დაიწყეს უკან დახევა, რომ ალყაში არ მოქცეულიყვნენ. და ნაპოლეონმა გამოიყენა გენიალური ფანდი, თან წაღებული ქონა სტამბა არმიაში, თან იმიტომ რომ სტამბა ჭირდებოდა, რომ დაებეჭდა თავისი გამარჯვების შესახებ ბიულეტენები. და დაბეჭდა გაზეთის ნომერი, სადაც ეწერა ერთი ტყვილი, ბევრი სიმართლე და ერთი ტყვილი. ტყვილი იყო ის, რომ პარიზში დაიწყო დიდი დემონსტრაციები და გამოსვლები ნაპოლეონის წინააღმდეგ და წესით ნაპოლეონმა ხა სასწრაფო თავის ჯარიმმა მოაბრუნოს უკან საფრანგეთში, რომ აქ დააწნოროს სიტუაცია, რა დროს ეხა ავსტრიასთან ომია. ამ გაზეთის ნომერი შეუგზავნეს ავსტრიის არმიის სარდალს, აიკითხა, დამშვიდა, შეწყვიტა უკან დახევა და მოექცა ალყაში. ფეიქ ნიუსები. ფეიქ ნიუსების წყალობით მოიგო ნაპოლეონმა ის ბრძოლა. მთელი არმია დაატყვევა, მოაქცია ალყაში. მერე უკვე მოვიდა რუსების დამარცხების ჯერი. და რუსებს ამ დროს ყავს მეთაურად კუტუზოვი, რომელიც მიხვდა ერთ ჭეშმარიტებას, რომელსაც სადმოყად სხვები ვერ ხვდებოდნენ. რომ ბრძოლის ველზე თანასწორ პირობებში ნაპოლეონთან შებრძოლება არის სიგიჟე. ყველა ვარიანტში წააგებ. ამიტომაც რა უნდა ქნა? უნდა დაიხიო უკან, მანამდე უნდა დაიხიო უკან, სანამ ნაპოლეონი არ დასუსტდება. იმიტომ რომ ის თუ დაიწყებს დევნას, სუსტდება ხო ამასობაში. და კუტუზოვი ამბობს დავიხიოთ უკან. და კუტუზოვი იხევს უკან, ნაპოლეონი მისდევს, ამასობაში ნაპოლეონი მოწყდა საფრანგეთს, ლოგისტიკურად უკვე ძალიან უჭირს. რუსეთი პირიქით უფრო ახლოს არის რუსეთთან, რუსული არმია ახლოს არის რუსეთთან და დამხმარე ჯარები მოსდის და კუტუზოვი ამბობს, დავიცავთ კიდევ მოგვიდევს დამხმარე ჯარები. ლოგიკურია, ხო? ნაპოლეონს ეჩქარება ბრძოლის დაწყება. ამ დროს კიდევ შანსი არის, რომ ბრძოლაში ჩაება ნაპოლეონის წინააღმდეგ პრუსიაც. ანუ ნაპოლეონი განწირული ჩანს. აი ამ დროს რა ხდება, ძალიან საინტერესოა. ალექსანდრეს ის წერილი გაახსენდება, რომელიც ნაპოლეონმა მისწერა, დამცინავი წერილი და გამწარებული ამბობს, რომ ეხლა მე ნაპოლეონი არ უნდა გამექცეს, უნდა შევებრძოლო. შეებრძოლება აუსტერლიცთან და მარცხდება. აი გასაოცარი კამპანიაა. თითქმის ყველაფერი არის დალაგებული, რომ ნაპოლეონმა კამპანია წააგოს, მთელი ევროპა მას ებრძვის, მაგრამ იმარჯვებს საბოლოო ჯამში, მათ შორის ფეიქ ნიუსების წყალობით. მაგრამ
როდესაც შეუტევს რუსეთს, რუსეთი არის უკვე სხვა ყაიდის ქვეყანა. იქ გზები იქნება, ლოჯისტიკა იქნება, მოსახლეობა ეს არის განსხვავებული, ვიდრე შენ ვიჩვეული ხარ თქვათ ევროპაში იმ ურთიერთობებს, რასაც თქვათ ჯარსა და მოსახლეობას შორის არსებობს, ან შემდეგ არ ხდება ეს მასობრივი განადგურება მაგაგებით, ხო? და რუსეთის მოსახლეობაც იხევს უკან, იქ არაფერი გზად არ რჩება, რთული ხდება მის გადაწყობა და რაც თავარია, ეს ჯარის თვისობრივად ჯერ კიდევ ძველებური ფეოდალური სისტემისა. როდესაც მოსკოვი აიღეს, იქ აღმოჩნდა არსენალი, სადაც იყო ხელუხლებელი, ძალიან დიდი რაოდენობით იარაღი და აღჭურვილობა, იმიტომ რომ მათ ერჩივნათ, რომ ნაკლებად საშიშად ჩაითვალა ნაპოლეონის ეს ხელში ჩაეგდო, ვიდრე ეს დაერიგებინათ ეს იარაღი მოსახლეობის და გლეხობისთვის, რასაც ჩვენ იცავ. ხო, რუსეთსაც ჰქონდა იგივე პრობლემა, რაც პრუსიას და ავსტრიას, რომ გლეხს იარაღი არ უნდა ჩაუგდო ხელში. ეხლა საქმე რაში არის მართლაც? მთავარი ფაქტორი ის გამოც ნაპოლეონმა კატასტროფულად წააგო კამპანია რუსეთში, ბრძოლები პრინციპში არ წაუგია რუსეთში, მაგრამ ომი წააგო საბოლოო ჯამში ფაქტია, ხო? იყო ის, რომ მან ვერ გაიაზრა, რომ იქ აბსოლუტურად განსხვავებული გარემო დახვდებოდა. ის მიუჩვეული იყო ურთიერთობას რუს დიპლომატებთან და რუსეთის იმპერატორ ალექსანდრესთან, რომელიც მასზე უკვე საუბრობდა ფრანგულად. თვითონ მას ძალიან დიდხანს ჰქონდა იტალიური აქცენტი კორსიკიდან მოყოლებული და ალექსანდრე იმპერატორი გაიძადა ფრანგულად, როგორც ეკატერინე იმპერატორის შვილიშვილი, ხო? მოყოლებული ეკატერინიდან რუსული არისტოკრატია ფრანგულად იზრდება. ხო და ნუ გონია რომ ახლა ევროპული სახელმწიფოა პრინციპში რა უნდა იყოს. პეტერბურგი წარმოადგენდა თითქოს ვიტრინას და იგონა თუ პეტერბურგი არის მთელი ქალაქია, ხო. თურმე საქმე რაში არის ახლა? როცა ნაპოლეონის არმია შედის იტალიის ტერიტორიაზე, პრუსიის, გერმანული სახელმწიფოების, ავსტრიის ტერიტორიაზე, მასთან ამ არმიასთან თანამშრომლობენ ადგილობრივი მოსახლეობა თანამშრომლობს. უკანასკნელი გლეხიც ფიქრობს რომ იქნებ მივყიდო ახლა მე ფრანგულ ჯარს, რა ვიცი, ჩემი ყველი, ხორცი, პური და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ამ გლეხსაც რაღაც გააჩნია პატარა მეურნეობა და ის თანამშრომლობს საფრანგეთის ესე ვთქვათ ოკუპანტ არმიასთან. რუსეთში რო შევიდა ფრანგული არმია, რუს გლეხს არაფერი არ აბადია, ხმა არის. არაფერი ბიზნესი არ აქვს თავისი, აქ რაღაც ფაცხა, რომელსაც ორ კვირაში აშენებს ამ ფაცხას წვავს და გარბის დღეში. ან ნაპოლეონი რო შედის, არავინ არ ხვდება პური და ყველით რომ მიყიდოს, არც თივა. თივა ძალიან მნიშვნელოვანია, საწვავი არის თივა. რა დღეს ბენზინი, ამ ცხენების გადაადგილებისთვის. ეს ერთია, მეორე ძალიან საინტერესო და კომიკური მომენტი, როცა ნაპოლეონსა და რუსეთს შორის დაიწყო სრულმასშტაბიანი ომი 1805 წელს, რომელიც 7 წელს დამთავრდება მათ შორის შერიგებით, ამ პერიოდში რუსეთში ააგორეს პროპაგანდა ნაპოლეონის წინააღმდეგ, რომ ნაპოლეონი იყო ანტიქრისტე და რატო ნაპოლეონი როცა იყო ეგვიპტეში, როცა ილაშქრა, თავი გამოაცხადა, რა ვიცი, ისლამის, ნუ ხა მუსლიმანად არა, მაგრამ თქვა რომ ისლამის დიდი თაყვანისმცემელი ვარ, რომ მოიგო ადგილობრივების გული ეგვიპტეში. ეს ამბავი ცხადია რუსებმა გამოიყენეს და იხვიეს ხელზე თქვეს რომ ანტიქრისტეაო და ნუ რო შევიდა ნაპოლეონის არმია 1812 წელს რუსეთში, არიქ ანტიქრისტე მოდიცოდა საწყლმა გლეხმაც, მოკიდა ხელი, გადაწვა სახკარი და გაიქცა ტყეში. აიყო იქ ფიცალი და დაუწყო ბრძოლა მეორე ფრანგებს. და ამიტომაც იყო პრიუსამაც გაჩნდა ჯარში, ფრანგულ ჯარში გაჩნდა ტიფი, უგზოობა, შიმშილი და ასე შემდეგ და ეს 9 მილიონიანი არმია, რომელიც შევიდა რუსეთში, იქ მარტო ფრანგები ცხადი არ იყო, მთელი ევროპა იყო პრაქტიკულად. რუსეთში რო შევიდა, მოსკოვამდე რომ მიაღწიეს ბოროდინოს ბრძოლა რო გაიმართა, ბოროდინოს ბრძოლაში ნაპოლეონმა გამოიყვანა სულ დაახლოებით 110,000 კაცი მეტი ვერა. დაამჩენი ჯარი, რა ვიცი, ზოგი გარნიზონებად დატოვა გზაში, ზოგი დაიხოცა. თუმცა მაინც იცლება რომ ბოროდინოს სინამდვილეში ჩვენთან კი საბჭოთა პერიოდში იყო ბოროდინო გამარჯვებად მონათლული, მაგრამ როგორც ბრძოლა მოიგო ნაპოლეონმა. ძალიან დიდი სხოპლის ფასად, მაგრამ ფაქტია რომ ბრძოლის მერე შევიდა მოსკოვში. აი ეს მნიშვნელოვანი მომენტია, რუსებმა დაიხიეს უკან, მოსკოვი დაუწყეს. მან მოიგო ბრძოლები, მაგრამ წააგო. წააგო ომი კი. ეხლა კი ლაუპარაკობენ დღეს იმაზე, რომ ეხლა ზამთარმა დაამარცხა, რა მნიშვნელობა ხო დამარცხდა საბოლოო ჯამში. შედეგი ეგ არის, ხო შედეგი ვჯელობ ჩვენ და რომ დაიწყო მე უკან დახევა, მე ყინვები დაიწყო საშინელი და მას საერთოდ მოსპო მთელი არმია, გამოღწია იქიდან მგონი სულ 25,000 კაცმა, მაქსიმუმ ალბათ. შევიდა 9 მილიონზე მეტი თავიდან. არანორმალური მსხვერპლი ნახა ამ ჯარმა და მე დამთავრდა პრაქტიკულად. ანუ ნაპოლეონის დაცემა იწყება აქედან და მისი ხელისუფლების დასრულება რაც ვთავრდება რითი? რაც ვთავრდება მისი გაასახლებით, ოღონდ ერთი მომენტია 1813 წელს, როცა უკვე გამოდის დასუსტებული რუსეთიდან და მისინამდე მთელი ევროპა აჯანყდება ხელახლა. აღმოჩნდება რომ უკვე ევროპელებმა მისგან რაღაცები ისწავლეს, მათ შორის ომიც ისწავლეს და აქ განსაკუთრებით საინტერესო არის პრუსიის მაგალითი. პრუსია მარცხდება ნაპოლეონთან 1806 წელს კატასტროფულად და პრუსია თითქმის ქრება რუკიდან, ეს განაპირობება იმანაც რომ შედარებით სუსტი იყო ამ დიდ ხუთეულში. და პრუსიელებს მიაშთათ იმ პერიოდში რომ ყველა ძლიერი არმია ყავდათ. მათი თვითონ ყველა ძლიერი არმია ნაპოლეონთან საშინელად დამარცხდა. მერე გაიაზრეს მათი შეცდომები, თავიანთი შეცდომები პრუსიელებმა
და დაიწყეს რეფორმა ჯარში. და გადაიღეს ფრანგებისგან მათ პირველ რიგში ის რომ დაამკვიდრეს დაწინაურების სისტემა რომ შენ წინაურდები არა იმითი რომ ვისი შვილი ხარ, რამდენი ფული გაქვს, არამედ იმითი რამდენი ნიჭიერი ხარ, რამდენი შრომის მოყვარე. ეს ერთი, მერე დაუმატეს კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი, რომ ოფიცერი არ უნდა ყოფილიყო შეზღუდული მხოლოდ და მხოლოდ სამხედრო განათლებით. მას უნდა ქონოდა ფართო განათლება, ჰუმანიტარული განათლებაც უნდა ქონოდა მათ შორის, როცა ქონოდა ესე თქვა თვალსაჩინო ფართო, რომ ქონოდა უნარიო ბრძოლის დროს მიიღო ესე თქვა ორიგინალური გადაწყვეტილებები. და ამის წყალობით არის მე რომ 1860-იან წლებში პრუსია მთელ გერმანიას აერთიანებს, იმიტომ რომ იმარჯვებს ომებში, იმარჯვებს ავსტრიასთან, იმარჯვებს საფრანგეთთან და გერმანია პრუსიის გარშემო ერთიანდება. ამის წყალობითაც არის და ამის წყალობითაც იყო რომ მე კინაღამ ორივე მსოფლიო ომი მოიგეს. მსოფლიოში უძლიერესი არმია. ნაპოლეონთან დამარცხების წყალობით. ხანდახან დამარცხება კარგია თუ შენ გამოიდან გაკვეთილებს. ანუ უკვე გარკვეულწილად ამ თემას შეეხედა რახან ნაპოლეონი უკვე დამარცხდა, მან დატოვა ძალიან დიდი მემკვიდრეობა, ხო? როგორ შეცვალა ნაპოლეონის ხანამ არა მარტო ევროპა და რა გაკვეთილები ისწავლეს და ევროპის რუკა და დამოკიდებულება, არამედ მთლიანად მთელი მსოფლიო. მას სერიოზული გავლენა ჰქონდა, ანუ მისმა მმართველობამ მოიტანა და გადაწყვეტილებებმა გარკვეული პროცესი დაიწყო, რამაც საბოლოო ჯამში შეცვლილი მსოფლიო განაპირობა. ამერიკის შეერთებული შტატები შეიქმნა ალბათ მისი წყალობით, იმიტომ რომ უზარმაზარი ტერიტორია მაშინ ლუიზიანას ეძახდნენ, მაგრამ ეს არ არის დღევანდელი ლუიზიანა მხოლოდ 1/4-ია დაახლოებით ეხანდელი შტატების, მან მიყიდა ამერიკას, იმიტომ რომ უჭირდა ჯერ ერთი იქაურობის კონტროლი, იმიტომ რომ ზღვაზე ინგლისელები იყვნენ და მეორეც ფული ჭირდებოდა ომისთვის. ანუ შტატების შექმნაში მან ითამაშა შეიძლება ითქვას ერთ-ერთი გადამწყვეტი როლი, სწორედ. მეორე, როცა ესპანეთი ფრანგებმა დაიპყრეს და ესპანეთი ნეფსით უნებლიეთ იქცა საფრანგეთის სატელიტად მოკავშირედ, ესპანეთმა დაკარგა კონტროლი თავის იმპერიაზე, ეს იყო ლათინური ამერიკის სახელმწიფოები, არგენტინა, ვენესუელა და ასე შემდეგ. და დაიწყო გამანთავისუფლებელი ომები და საბოლოო ჯამში ქვეყნები მალე გახდა დამოუკიდებელი, თითქმის ყველამ. ეს მან შექმნა პატარა გერმანული სახელმწიფოებისგან რაინის კავშირი, ანუ გერმანელებს გაერთიანების იდეა ჩააგონა. ასევე რაღაც დონეზე ერთიანი იტალია ჩრდილოეთში შექმნა იტალია და არქვა. ანუ იტალიელებს და გერმანელებს მან ჩააგონა გაერთიანების იდეა. ესე ძალიან საინტერესოა. არ დაგვაუწყდეს მარჯვენა მხარეს სიარული. ესეც საფრანგეთის რევოლუციის, ესე თქვათ, მონოპოლური იყო. თავიდან ყველა დადიოდა გზებზე მარცხენა მხარეს. რატო? თუ შემოხდება მეორე მხრიდან მომავალი ყაჩაღი, მტერი, რომ მარჯვენა ხელით ხმლით შეებრძოლა, ხო? და ისე დამკვიდრდა რომ მარცხენა მხარეს დადიოდნენ მდიდრები და მარჯვენა მხარეს საწყალი ღარიბები დადიოდნენ. და ფრანგულმა რევოლუციამ გაათანაბრა ყველა, თქვეს რომ მოდი ყველა მარჯვნივ ვიაროთ. და ნაპოლეონმა ყველგან შეიტანა ეს მარჯვნივ სიარული. ინგლისში დღემდე არის მარცხნივ სიარული, იმიტომ რომ ინგლისი ნაპოლეონმა როგორც ვიცით ჩვენ ვერ დაამარცხა გირვან კასტელინგის და ვიცი თავისი ფლოტის და რაღაცების წყალობით ინგლისმა გაიმარჯვა საბოლოო ჯამში. მსგავსი ჩელენჯერი ცხადია ნაპოლეონისნაირი ინგლისს დიდხანს არ ყავდა, მერე იქცა ჩელენჯერად, რა თქმა უნდა, ახალ ჩელენჯერად გამოიკვეთა ჰიტლერი მოგვიანებით. ინგლისი ყოველთვის ცდილობდა რომ შეეშალა ხელი კონტინენტურ ევროპაში ძლიერი სახელმწიფოს ჩამოყალიბებისთვის, ისეთი სახელმწიფოსთვის, რომელიც მოახერხებდა მთელი დანარჩენი ევროპის დაპყრობას, იმიტომ რომ თუ ვიღაცა დაიპყრობს მთელ ევროპას, ოდესღაც მერე ინგლისსაც გადაყლაპავს, იმიტომ რომ ძლიერ ფლოტ შექმნის და ინგლისსაც მიადგება. და ამიტომაც იყო ინგლისი ყოველთვის ეომებოდა კონტინენტზე ყველაზე ძლიერ სახელმწიფოს. ანუ როცა თავიდან ებრძვიან ფრანგულ რევოლუციას პრუსიელები თუ ავსტრიელები, მათ ეშინიათ ფრანგული რევოლუციის როგორც ასეთი, ახალი მოდელი, რომელიც ანგრევს მონარქიებს. მაგრამ ინგლისისთვის საფრანგეთი იმდენ კი არ იყო საშიში რომ იქ რევოლუცია მოხდა. ინგლისისთვის საფრანგეთი საშიში იყო, იმიტომ რომ ძალიან გაძლიერდა საფრანგეთი რევოლუციის შემდეგ და მას შეუქმნა საფრთხე, იმიტომ რომ ნაპოლეონმა მთელი ევროპა დაიპყრო და ამიტომაც საფრთხე იყო ინგლისისთვის, ამიტომაც ბალანსს ანგრევს ევროპაში. ეს მომენტი არის. როგორც მოგვიანებით უკვე გერმანია ხდება საფრთხე მისთვის. ანუ მისთვის სულ ერთია რა ხდება ევროპაში, მხოლოდ ერთი პირობა უნდა იყოს დაცული. ევროპას არავინ არ მოაჯდეს თავზე. ეს არის მნიშვნელოვანი ყველაზე მეტად. ნებისმიერთან შევა ალიანსში, ოღონდაც ევროპაში, ესე ვთქვათ, ვიღაცა ახალი ნაპოლეონი არ გამოჩნდეს, როგორც მე თქვა პალმერსტონმა, ინგლისის პრემიერ-მინისტრმა, არ არსებობს ინგლისისთვის მუდმივი მტრები და მეგობრები, მხოლოდ მუდმივი ინტერესები. ინტერესი არის ის, რომ ევროპა იყოს, რაღაც გაგებით დაქუცმაცებული. რაც საბოლოო ჯამში მე ჰენრი კისინჯერმაც გაიმეორა, რომ დღეს უფრო მისის ავტორობით არის ეგ ფრაზა ცნობილი.
რომ არსებობს მხოლოდ მუდმივი ინტერესები და არა ან მტრევიან მოყვარეები. ეს ფრაზა შეიძლება ჩვენს გავიმეოროთ, ყველა მიც ასე თუ ისე უნდა რომ გაერკვას საერთაშორისო ურთიერთობებში, ფრაზა უნდა იმეოროს, იმიტომ რომ ეს ხო ფაქტია, სულ ეს ეხდებოდა. არა, დღეს უკვე ეს დიდი ხნის მივიწყებული იყო ეს ფრაზა და უფრო სხვა ფრაზები არის წინა პლანზე, როგორც არის, თქვა რომ არსებობს ისტორიის სწორი და არასწორი მხარე, ესე კეთილებუროტე. ხო, ჩვენ ხედავთ დიდ რაოდენობას ადამიანების, ვინც აი ესეთი ამ მაქსიმებით ხელმძღვანელობს. და ამავე დროს სხვათა შორის ისტორიას წერენ კიდე ერთი მნიშვნელოვანი თემაა გამარჯვებულები და რახან ნაპოლეონი საბოლოო ჯამში დამარცხდა, ხო, მის შესახებ წარმოდგენები არის გამარჯვებულის პოზიციიდან. აი ერთ-ერთი თემა არის, რომ ბონაპარტიზმი როგორც ტერმინი გაჩნდა, რომელიც მიუთითებს იმაზე, რომ თქვა რაღაცა იდეებით კი არ ხელმძღვანელობდა ნაპოლეონი, როცა ფართოვდებოდა და რაღაც მონაპოვარს აზიარებდა, არამედ რომ მას ჰქონდა რაღაც დაუოკებელი პერსონალური ამბიციები. ერთი, მეორე ის რომ თქვა დაკნინება მისი უზურპატორი დიქტატორი. ხო, და ანუ ბონაპარტიზმი აი ამ ამბიციების სინონიმი გახდა. ასევე მის არარსებულ ფიზიკურ ნაკლზე დაბალი როლი იყო, ეს ძალიან საინტერესოა, თავიდან შეცდომით ესე თქვა გავრცელდა ესე თქვა ეს სტერეოტიპი რომ დაბალია შეცდომით, იმიტომ რომ ფრანგული საძომი ერთეული ინგლისური სხვადასხვა იყო, ინგლისელებმა არასწორად გაიგეს, მე კი გაიაზრეს რომ არ იყო სინამდვილეში დაბალი, მაგრამ მოეწონათ ეს შეცდომა, თქვენს რომ ჯუჯი მე სპეციალურად ინგლისურმა პროპაგანდამ მიაწება ეს იარლიყი, რომ ნაპოლეონი ჯუჯაა და აქვს ჯუჯის კომპლექსი და ძალიან დიდხანს დღემდე არის შემორჩენილი ეს ცნობილი ტერმინი, რომ ნაპოლეონის კომპლექსია, ანუ დაბალია და ამიტომაც აქვს ამბიციები. ჩვეულებრივი სიგიჟე ომთა მშვიდობაში ამ რომანში, როცა გამოჩნდება პირველად ნაპოლეონი, ძალიან საინტერესოა ეს სცენა ნაპოლეონის გამოჩენის, აუსტერლიცის ბრძოლის შემდეგ ანდრეი ბალკონსკი დაჭრილი წერს ბრძოლის ველზე და უცებ თავზე წამოდგება ნაპოლეონი და ბალკონსკის აღქმაში ნაპოლეონი არის ნიჩტოჟნი, პატარა, პაწაწკინდელო, უბადრუკი. ახლა მთელი წიგნი ტოლსტოის ეს ომიდან მშვიდობა არის რეალურად ნაპოლეონის დაკნინების ცდელობა, რომელიც მეგონი მანდამაც კაც არ გამოუვიდა. ძალიან საინტერესოა კიდე მეორე მთავარი პერსონაჟის ბეზუხოვის ესე თქვათ ცხოვრებისეული გზა ომიდან მშვიდობაში ბეზუხოვი თავიდან ნაპოლეონის ფანია და მათ შორის ამართლებს ნაპოლეონის მიერ აი იმ პრინცის დახვრეტას. მაგრამ მე გაიაზრებს რომ ნაპოლეონი მონსტრია, ნაპოლეონის მოკლას ცდილობს საერთოდ მოსკოვში. რაც ხადია, ხო არ გამოუვა, ხო? ანუ ტოლსტოი ამბობს, რომ ნაპოლეონი ცუდია და საბოლოო ჯამში წესიერმა კაცმა ეს გაიაზრა. ისტორიას გამარჯვებული წერენ, მაგრამ აი ნაპოლეონის მიმართ აღტაცება გამარჯვებულებსაც კი ჰქონდათ. ძალიან ბევრ გამარჯვებულს. მათ შორის ბაირონს, ინგლისელ პოეტს, ნობელს, მათ შორის რა ვიცი, ლერმონტოვს, რუს პოეტს, ჰაინეს, გერმანელ პოეტს, ანუ ისინიც ვერ მომავდნენ აღტაცებას ნაპოლეონს, ხვდებოდნენ რომ ეს არ იყო რიგით დამპყრობელი. ეს კაცი გასძლებით მეტი იყო ვიდრე სარდალი, როგორც ასე, ვიდრე ჯარისკაცი. მას ჰქონდა მართლაც ერთიანი ევროპის იდეა, ევროკავშირის იდეა. თუმცა ცხადია ფრანგული დომინაციის ქვეშ. მაგრამ საქმე რაში არის ახლა მაშინ ევროპა არ თქონდა არ იყო ამისთვის მზად და ევროპა სუსხანერად მივიდა ამ პროექტთან, ხო, ევროკავშირთან, მაგრამ იქამდე ახლა ძალიან ბევრი გვაქვს ჩვენ სალაპარაკო. კი, იქამდე ბევრს მოუყვებით, საბოლოო ჯამში ნაპოლეონი ისტორია სრულდება მისი რაღაც გადასახლებით, იმ გაგებით, რომ ის მოწყვიტეს მმართველობას. ეს სრულდება 1814 წელს პარიზის სამშვიდობო ხელშეკრულებით, შემდეგ უკვე თავარი არქიტექტურა, სადაც იქმნება მომავალი ევროპის ბალანსის, ეს არის ვენის კონგრესი, ამაზე უკვე ვილაპარაკებთ ჩვენი ვრცელი ისტორიის მეორე ეპიზოდში. მანამდე კი შენ უკვე ახსენე ტოლსტოის ნაწარმოები და შენ შეგიძლია მსმენელს მოუყვე ის ძირითადი ნაწარმოებები ან ფილმები, რომლებიც ასახავს გარკვეულწილად ირეკლავს იმ ისტორიას, რაც შენ მოყევი. ნუ ომიდან მშვიდობის გარდა ძალიან ცნობილი კიდევ ერთი რომანი, მე რომ მკითხო არანაკლებ უკეთესი ვიდრე ომიდან მშვიდობა, თეკერეის ამოვების ბაზარი, Vanity Fair, სადაც აღწერილია რა ხდება ინგლისში ამ დროს და ეს იმიტომაც საინტერესოა ეს ნაწარმოები, რომ ვატერლოოს ბრძოლას ასახავს ძალიან კარგად, როგორი პანიკაა ინგლისში ვატერლოოს ბრძოლის დროს და საინტერესო იმითაც არის, რომ ვატერლოოს ბრძოლას შეეწირა ბევრი ინგლისელი ბიზნესმენი, მაგრამ ამავე დროს ძალიან ბევრმა ინგლისელებმა ბევრი ფული იშოვა ვატერლოოს ბრძოლის დროს, მათ შორის ვატერლოოს ბრძოლის წყალობით გამდიდრდა როტშილდების ოჯახი სხვათა შორის და მთელი ეს კლანი როტშილდების ერთ-ერთი უმდიდრესი და ძალიან გავლენიანი მათ შორის პოლიტიკურად სწორედ ამ ბრძოლის წყალობით შეიქმნა. რამდენიმე ძალიან კარგი ფილმი, ერთი აბელ განსის ფრანგი რეჟისორის აუსტერლიცი, სადაც თამაშობენ ვარსკვლავები, მათ შორის ბრიჯიტ ბარდო, ჟან მარე. ეს არ მხოლოდ აუსტერლიცის ბრძოლაზე, ნაპოლეონის ეპოქაზეა და მთავრდება ფილმი აუსტერლიცის ბრძოლით.
მეორე ვატერლოო, ნაპოლეონის დამარცხება, მის რეჟისორი არის ბონდარჩუკი, საბჭოთა რეჟისორი, მაგრამ ეს არ არის საბჭოთა ფილმი, იქ უამრავი უცხოელი ვარსკვლავიც თამაშობს, ასევე თამაშობს ქართველი ვარსკვლავი გენიალური სერგო ზაქარიაძე, ის თამაშობს პრუსიელი გენერლის ბლუხერის როლს. ომი და მშვიდობის ეკრანიზაცია ყველაზე უკეთესი ჩემი აზრით არის BBC-ს სერიალი. თუმცა არსებობს სხვადასხვა სხვა ეკრანიზაციები, მათ შორის ამერიკული, სადაც თამაშობს ოდრი ჰეპბერნი, თამაშობს ჰენრი ფონდა, მაგრამ ჩემი აზრით ყველაზე უფრო ახლოს წიგნთან, ყველაზე უფრო ესე ვთქვათ მაღალი დონის ეს არის BBC-ს სერიალი, რომელიც შედარებით ახლახან გამოვიდა ეკრანზე.